ესტაფეტა სპორტული ток შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე. მოგესალმებით, ეთერში სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. ქართული ფეხბურთის სიახლეები დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმარს, ჩემი კოლეგა კახამგელაძე. 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1.gz-ზე გამოგვიგზავნეთ. რა არის ფეხბურთი? ფეხბურთი სტადიონი და ტრაიამანიძე მიიღო კალოევმა გადასამბეს მესხმა თავისი შესანიშნავი ფინტებით მოატყუა მეორე, მოატყუა მესამე, მოატყუა მეოთხე, მოატყუა მეხუთე მეკარე დარტყა არის ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტი საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. კახა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მოდი თავდაპირველად დინამოზე ვთქვათ. დღეს საკმაოდ პრინციპული მატჩი ელის დინამოს. მართალია, პირველი შედეგი საკმაოდ სავალალოა, მაგრამ დაველოდოთ, ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები და იქნებ გუნდმა შეძლოს ფსიქოლოგიური წნეხის გატეხვა და საბოლოოდ წარმატებაც ვიზეიმოთ. მოგესალმებით, ელენე, მოგესალმები რადიო მსმენელებს. რაც შეეხება დინამოს ასპარეზობას, ასე ვთქვათ, ევროტურნირებს და წევანელს, ძალიან რთულია სიტყვების თქმა. ყველა ვიყავით იმის მოლოდინში, რომ ვერ უკეთეს შედეგებს აჩვენებდა, თუმცა მოხდა სამწუხაროდ საპირისპიროდ. სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან სამწუხაროა, თუმცა მე არ მაქვს იმის იმედი, რომ რაღაც ასწაული მოხდება და რაღაც მინიმუმ სამბურთიან ჰანდიკაპს აღმოფხვრის ჩვენი კლუბი, რასაც ამობს მთავარი ცოლი. გაჟღერდა დღეს პრესაში, რომ იგი ჩასული არის გამარჯვებისთვის და მინიმუმ 3 გოლის გატანისთვის, თუმცა ну мы ამის ნაკლებით მჯერა და მე იმედება, რადგანაც თუნდაც ბოლოს შეხვედრამ დაგვანახა, რომ ძალიან შორს ვართ ევროპულ ფეხბურთთან, რომელსაც თამაშობენ უცხოური გუნდები და ძალიან ბევრი გვიკლია იქამდე. მარტო პაუკის შეხვედრით არ შეიძლება ანალიზის სრულად გაკეთება, იგივე დინამო ზაგრების შეხვედრა იყო, მანამდე იყო სამხური ბარიერი და იქაც ჩანდა, რომ მისრულად ვერ წარმოაჩინა დინამომ თავი და მაინც კარგ სათამაშო სპორტულ ფორმაში ვერ შეხვდა გუნდი წევანდელ ევროსეზონს. და მე ფიქრობ, ეს ყველაფერი, ეს შედეგები, რაც დინამომ მიიღო, ფიქრობ, ლოგიკური არის და აქ არანაირი კითხვის ნიშნები არ. თუმცა აი, ვიდრე დაიწყებოდა ეს პირველი შეხვედრა, საკმაოდ პირადად ჩემთვის ნელა წარმოსადგენი იყო სამბურთიანი უპირატესობით პაოკის გამარჯვება. თამაშის ხარისხზე აღარაფერს ვამბობ. Ну, შესაძლოა პაოკი სამბურთით არ იმსახურებდა გამარჯვებას, თუმცა საერთო ჯამში ლოგიკური შედეგი დაფიქსირდა და მე აქ ვერანაირ სენსაციას ვერ ხედავ. თუმცა იმაში შეიძლება კიდევ ერთხელ დაგეთანხმოთ, რომ ამ ხელ ანგარიშით მარც შეძლო არ იმსახურებდა დინამო. თუმცა რეალურად თუ ვიმჯილებ და თუ გავუსწრებ თვალს სიმართლეს, წლევანდელ სეზონში ძალიან სუსტად გამოიყურება დინამო. მიუხედავად იმისა, რომ დაიმატეს ვითომ ძლიერი ფეხბურთელები, წარმატებული ფეხბურთელები, აღმოჩნდა, რომ ესე არ არის. არასწორი სატრანსფერო პოლიტიკიდან გამომდინარე მოხდა ის, რაც მოხდა და მე ფიქრობ, მარტო ფეხბურთელებში არ არის პრობლემა, უშუალოდ კლუბის მენეჯმენტში ძალიან სერიოზული ხარვეზები და პრობლემები ჩანს. რა სიტყვით ეროვნულ ჩემპიონატზე დაიწყო ეროვნული პირველობა და აი რა დადებითი პოზიტივი შეიძლება იყოს დღეს ეროვნული ჩემპიონატის ფაქტურად 3 ტურის შემდეგ?
ელენე, რაც შეეხება ახალ 28 გარდამავალ ჩემპიონატს, განსხვავებული ფორმატით ტარდება და შემიძლია გითხრათ, რომ თითოეულ ქულას, აი ეს ის შემთხვევა, მაგრამ მართლაც თითოეულ ქულას ძალიან მნიშვნელოვანი ფასი აქვს და უხრეს ფასი აქვს და თითოეული მოპოვებული ქულა იქნება თუ სამი ქულა გუნდებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არის რამდენიმე მოულოდნელობა, მე აგერ მოვიყვან მაგალითად თუნდაც სიონის ბონუსის სიონის კლუბის თვალსაზრისით სამი ტური მეილია და გუნდმა ფაქტობრივად ქულის მოპოვება მოახერხა. სამაგიეროდ თამაშობენ სხვა გუნდები წარმატებულად და ზოგმა ეს კარგად გამოიყენა ეს ჩემპიონატი. ამეტად ჯერ ახალი დაწყებულია, სრულად არ შეიძლება ამის თქვა, თუმცა აი თავისებური შეჩვევა უნდა და მე მაგალითად რაღაც გარკვეული მოულოდნელობები იქნება და მე ამ მოულოდნელობების მოლოდინში ვარ. ბევრი სასიამოვნო მოულოდნელობა იქნება ბევრისთვის პირიქით, ასე თქვა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ მაინც ეს ფორმატი ამ ეტაპზე გამართლებულია და რაღაც შედეგი სეზონის ბოლოს ისახება. გამართლებულზე ამ ეტაპზე რთული იქნება საუბარი, თუმცა ეს განსხვავებული ფორმატით რო ტარდება, ცოტა რთული არის გუნდებისთვის, შეგუება არის ცოტა რთული. ამავდროულად ძალიან მოკლე პერიოდში დამთავრდება ეს ჩემპიონატი და შეიძლება ისეთ დროს მთავრდება, როდესაც აი გუნდები უკვე კრიფავენ სიჩქარეს და ასე ვთქვათ, ნელა შედიან პიკში, ამ დროს რჩება ჩემპიონატი და აი ეს შეიძლება ყველა გუნდმა ვერ ასე ვთქვათ აითვისოს და ყველა გუნდი ვერ შეეწყოს ამ ფორმას. თუმცა თუ გაქვს რაღაცაზე პრეტენზია და სამომავლოდ დიდ მიზნებზე, მაქსიმალურად უნდა გააკეთო ის, რომ მოახერხო მაღალ ადგილებზე დამკვიდრება და შემდეგ უკვე იბრძოლო საპრიზო ადგილებისთვის. რაც შეეხება ფაქტურად ძალიან დიდია მოლოდინი, 5 სექტემბრიდან იწყება ახალი უნებათა ღელვა ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. რა სელით და რა უნდა იყოს მთავარი, ვთქვათ, იგივე ვაისისთვის? ნე, ყოველი შესაძჩევი ციკლის დასაწყისში მე ვფიქრობ, ქართველები ოპტიმისტები ვართ და ყველანი ვართ იმის მოლოდინში, რომ უკეთესობა იქნება, წარმატება იქნება და ადრე თუ გვიან მივახცევთ იმ საწადელს, ასაც ქვია ასე დიდ ტურნირზე ასპარეზობა. შეიძლება ითქვას, რომ ჯგუფი ძალიან ძლიერი არის, მიუხედავად იმისა, რომ არ არიან გრანდი გუნდები ჩვენ ჯგუფში. ჩვენ ბოლო ევროპის ჩემპიონატმა დაგვანახა და დაგვარწმუნა, რომ სუსტი გუნდი ფაქტობრივად არ არსებობს. თუნდაც ჩვენ რომ არ მივიჩნევთ თუ ეს მაინც და მაინც ძლიერ გუნდად, დაგვანახა რა დონეზე შეუძლია თამაში და რა დონის ფეხბურთელები ყავს. ასევე შეგვიძლია ავიღოთ ავსტრიის მაგალითი. შესაძლოა ამ ქვეყნის ნაკრებმა ჯგუფურ ეტაპზე მაინც და მაინც წარმატებით ვერ იასპარეზა, თუმცა საბოლოო ჯამში სერიოზულ ძალას წარმოადგენს და მე ვფიქრობ 5 სექტემბერს ჯვაროსნებს სტანდარტული შეხვედრა ელით და მე მინდა ვუსურო ჩვენს ნაკრებს წარმატებული დებიუტი, რადგანაც კარგი დასაწყისი შემდეგ უფრო ესე ვთქვათ შანსებს ზრდის, რომ შემდეგ უფრო ასე ვთქვათ წარმატებული ნაბიჯები გადადგა და უფრო მოტივირებული იქნება გუნდი და უფრო მეტი შემართება იქნება. თუმცა კახარი, როდესაც ჩვენ საუბრობთ ახალ შესარჩევ ეტაპზე, საკმაოდ მნიშვნელოვანია აი ესე იგი ევროპის ჩემპიონატის ფაქტორი. ჩვენი გუნდის ფაქტურად სამი ნაკრები მონაწილეობდა კონტინენტის პირველობაზე და საკმაოდ რეალური შედეგიც ჰქონდა, რომ რაღაც ამბიციური განცხადება გაეკეთებინა. დიახ, იგივე, აი მოვიყვან თუნდაც ისლანდიის მაგალითს, ვქნებავთ ალბანეთის ნაკრები ავიღოთ, რომელთანაც ჩვენ ამ წლების წინ პრობლემა არ ქონდა, ეს თავისუფლად უგებდით. ამ ქვეყნის ნაკრები იქნებოდა თუ კლუბები და აგერ ვნახეთ ჩვენ, რომ რამხელა პროგრესი განიცადეს ალბანელებმა. ვერ ვიტყვი, რომ ამ ქვეყანაში ჩემპიონატის დონეები ისე განსაკუთრებით ამაღლდა თვალსაცემად, თუმცა სანაკრებო ასპარეზზე მოახერხეს და მე ვფიქრობ, რომ მათთვის ამ ეტაპზე
საკმაოდ წინ განადგმული ნაბიჯი იყო და ძალიან დიდი პროგრესი განიცადეს. ანალოგიური შემილია თქვა ისლანდიის ნაკრებზე, როცა ამ ნაკრებმა მართლაც ბევრისთვის მოულოდნელად ძალიან დიდ შედეგებს მიაღწია და ჩვენ ნახეთ, რომ თავიდან ჯგუფში წარმატება მართლაც მოულოდნელობა იყო, მაგრამ შემდეგ ისე განვითარდა მოვლენები, რომ უკვე პლეი-ოფის სისტემაზეც არ შეურცხვენია თავი და იქ ძალიან დიდი სენსაციებიც მოახდინა და საბოლოო ჯამში ისლანდიელები გმირებად იქცნენ თავიანთი ქვეყნის და მთელი მსოფლიო, ვინც ფეხბურთს უყურებდა და ვინც ფეხბურთს შეკრებდა, მათზე საუბრობდნენ და ძალიან დიდი პროგრესი განიცადეს. თუმცა, როდესაც ჩვენ საუბრობთ იგივე ახალ შესარჩევ ეტაპზე, ევროპის ჩემპიონატისაგან, ვთქვათ, ევროპის ჩემპიონატის ფაქტორიდან გამომდინარე, ალბათ საკმაოდ დიდი იქნება მოლოდინი და უნდა ველოდოთ, რომ ეს შესარჩევ ეტაპიც ახალი ნაკრებების წარმოჩინების ხანად იქცევა? ენე ყოველთვის არის ხოლმე მოულოდნელობები. როდესაც იწყება ახალი სეზონი, არის გამონათლებები, როდესაც სხვადასხვა გუნდები მაგალითად უკეთ წარმოაჩინენ ხოლმე თავს და გარკვეულ სენსაციებს თავაზობენ. ალბათ მე ვფიქრობ, რომ მარტ წლევანდელი სეზონი იქნება გამონაკლისი და ისეთი გუნდები, რომლებიცგანაც ჩვენ მაგალითად არ ველოდებით დიდ შედეგებს და რაღაც განსაკუთრებულ წარმატებებს, შემოგთავაზებენ ისეთი შედარებით დაბალი დონის ნაკრებები და მე იმედი მაქვს, რომ ესეთი ნაკრებებიც იქნება. საერთოდ შემიძლია ვთქვა, რომ უკვე ადვილად ვერც ერთ გუნდთან ვერ დაგეგმავ გამარჯვებას, ქულების მოპოვებას, რადგანაც უკვე გათანაბრებულია დონე, ვთქვა, როგორც საკლუბო დონეზე, ასე სანაკრებო ასპარეზზე და იგივე გნებავთ მალტა ავიღოთ თუ ლუქსემბურგი, თუ გნებავთ ფლარის ნაკრები, რომლებთან ჩვენ წლების წინ ძალიან მარტივად და საკმაოდ დიდი ანგარიშებით ვიგებდით, ასე აღარ ხდება და უკვე შეუძლია ამ ნაკრებებს, დაბალი დონის ნაკრებებს, მეტოქეებს გაუწიოს მედგარი წინააღმდეგობა. ჩვენ რადგან საუბრობთ თქვა უცხოურ ფეხბურთზე, საკმაოდ საინტერესო იქნება ერთგვარი თქვენი პროგნოზი. დაახლოებით 40 წუთში, 35 წუთში მონაკოში ჩემპიონთა ლიგის გათამაშების ჯგუფური ეტაპის კენჭი 9 გაირკვევა. მოდით აი კალათების მიხედვით ვთქვათ: რეალი, ბარსელონა, ლესტერი, ბაიერნი, იუვენტუსი, ბენფიკა, პარი სენ-ჟერმენი და მოსკოვის ცენტრალური არმიის სპორტული კლუბი. Ну, პირველში ალბათ გამოსაყოფი არის ლესტერის ასპარეზობა მაინც, მე ვფიქრობ, რადგანაც ეს გუნდი არის გასული სეზონის 2015-16 წლების სეზონის პრემიერლიგის გამარჯვებული. პრემიერლიგის გამარჯვება ძალიან, მე ვფიქრობ, რთული არის და შეუძლიათ მხოლოდ ისეთ გუნდებს, რომლებსაც აქვთ დიდი გამოცდილება, დიდი გეგმები, დიდი ამბიციები. თუმცა ლესტერი არ განეკუთვნება მათთვის, მაგრამ მათმა თამამოცნობა და ფეხბურთელებმა მოახერხეს, ასე ვთქვათ, სასწაული და მთელი სეზონი ისე გამლეს, რომ ფაქტობრივად კითხვის ნიშნები არ დატოვეს, დააჯობეს ისეთ გრანდებს და ისეთი მსოფლიო დონის კლუბებს, როგორებიც არიან იგივე მანჩესტერი, ლივერპული, ჩელსი. ეს გუნდები ინგლისში საკმაოდ წარმატებულები არიან და მიუხედავად ამისა ლესტერმა მოახერხა ამ კლუბების უკან ჩამოტოვება და ღირსეულად ფიქრობ გახდა პრემიერლიგის გამარჯვებული. რაც შეხება უშუალოდ კიდევ ჩემპიონთა ლიგას, მე ვფიქრობ, რომ ყოველწლიურად უფრო და უფრო საინტერესო ხდება აღნიშნული გათამაშება და წლევანდელ სეზონშიც საკმაოდ საინტერესო თამაშების მომსწრენი უნდა გავხდეთ. მე დიდი, ასე ვთქვათ, მოლოდინი ჩვეულებდი ჯგუფური, ასე წყვილებში, ჯგუფში გუნდების დაწყვილებას და იმედი მაქვს, რომ სწორად გადანაწილდება გუნდები და საერთო ჯამში არ ვიხილავთ ისეთ გუნდს, სადაც ერთი ჯგუფში შეიძლება სიკვდილის ჯგუფი ვიხილოთ და დანარჩენში სუსტი გუნდები და შემდეგ უკვე ამ სუსტი გუნდების ასპარეზობა მომავალ ეტაპებზე მაინც და მაინც არ არის სასურველი. კარგი იქნება თუ თანაბრად გადანაწილდება ჯგუფებში ადგილები და შემდეგ უკვე გუნდებზე იქნება ბუნებრივად დამოკიდებული, როგორ წარმოაჩინენ თავს მომავალში. აი თქვენ ამ ეტაპზე ვთქვათ, თუნდაც ერთი საუკეთესო
ჯგუფი როგორი წარმოგიდგენიათ? არა სიკვდილის ჯგუფი, არამედ საუკეთესო ჯგუფი, თუნდაც სანახაობრივი და თუნდაც სპორტული თვალსაზრისით. კარგი, საინტერესო იქნება ჩემს აზრით მაგალითად ბარსელონასა და ბაიერნის დაპირისპირება მაგალითად. თუმცა ხა რამდენად შესაძლებელია ин тундат сигиве реалиса да რომელიმე ინგლისური კლუბის აი ну ისე გამოდის რომ ჯგუფში ორი საკმაოდ ძლიერი გუნდი აუცილებლად იქნება და შემდეგ უკვე დანარჩენ ესეც თავისებურ ინტრიგას კლავს იცით აი თქვა ჯგუფში არის ორი საუკეთესო გუნდი ორი ძლიერი გუნდი და შემდეგ უკვე დანარჩენები მაგალითად ისინი ვერ უწევენ უკვე წინააღმდეგობას და ფაქტობრივად გარკვეულია რომ ის გრანდი მაგალითად რეალ მადრიდი იქნება თუ ბაიერნი ჯგუფში დანარჩენ გუნდებს უკვე შანსი არ აქვს ფაქტობრივად თავისებური ინტრიგა ხდება თუმცა მესამე ადგილზე ხდება ხოლმე ამ შემთხვევაში მესამე ადგილის ხო შემდეგ ევროპა ლიგაზე გადადის და უკვე მთავარი ინტრიგა იმ დანარჩენ გუნდებს შორის არის ის რომ რამენად მესამე ადგილზე გავიდეს და შემდეგ განაგზოს ევროტურნირებზე როსტოვზე რა შეიძლება ითქოს ფაქტობრივად ის არის მეოთხე კალათში და ვერავინ წარმოიდგენდა როდესაც იწყებოდა შეხება როსტოვი ნამდვილად აღმოჩენა ეწლევა დელი ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის ასე შეიძლება ითქვა ჯერ მაინც არ არის ჩემპიონთა ლიგა სულად დაწყებული განახლდება 5 სექტემბერში ლესტერი ნამდვილად აღმოჩენა თუმცა მაინც და მაინც გასაკვირი არის ჩვენ გავდნენ რუსეთის ჩემპიონატის დონე რუსეთის პრემიერ ლიგა საკმაოდ ამაღლდა ჩვენ ხედავთ რომ სისტემატურად ასპარეზობენ როგორც არმიის სპორტული კლუბის გუნდი ასევე სანქტ-პეტერბურგის ზენიტი და ხა როსტოვი უბრალოდ ახალი ხილია ასე ვთქვა და ახალი კლუბი არის და მე რუსეთის გუნდებიდან არ მეკვირს სიმართლეთა წარმატება რადგანაც საკმაოდ დიდი ფინანსები იდება ამ კლუბში და ამ მხარეს და საკმაოდ მომძლავდნენ გუნდები. მე ერთის დამატება მინდა, ერთი წვილი მინდა აღვნიშნო, ზალცბურგისა და დინამო ზაგრების წვილი, ასე ვთქვათ. რადგანაც დინამო ზაგრები თბილისის დინამოს მეტოქე იყო და მე ვერ ვიტყვი ხა დინამო ზაგრებმა ძალიან კარგი შთამბეჭდილება დატოვა, თუმცა ბევრად აღემატებოდა ჩვენ ქართულ დინამოს. თუმცა იქ იმაზე მწყდება გული, რომ ზაგრების დინამო არის ისეთი დონის გუნდი და შეიძლება ხო ელემენტარულად რომ მოხვდეს ჩემპიონთა ლიგა, თუნდაც ზაგრების დინამოს მაგალითი ავიღოთ. არ არის, არ მიეკუთვნება ზაგრების დინამო დიდ გუნდებს, არც რაღაც ისეთი რომ დაუმარცხებელი იყოს, თუმცა აგერ მოახერხა გუნდმა და ჯგუფურ ეტაპზე იასპარეზა. მე დარწმუნებული ვარ და ალბათ მე ვფიქრობ, ეს იქნება რომ ზაგრების დინამო ერთ-ერთი აუტსაიდერებს შორის იქნება და არა მგონია. ვერ შეძლებს იგი ეროსტოვი? როსტოვი უფრო ფიქრობ დიდ წარმატებას მიაღწევს ვიდრე ზაგრების გუნდი. აი არ არის ზაგრების დინამო იმ დონის გუნდი რომ რაღაც აი წარმატებას მიაღწიოს ჩემპიონთა ლიგაზე. თქვენ გახსოვთ ალბათ რამდენიმე წლის წინ ამდენ შეხვედრა და ზაგრების დინამო ყოველთვის რაღაც დონეზე სტაბილურად ასპარეზობს, თუმცა აი იმის იქით უკვე აღარ შეუძლია ხოლმე და ესეთი პერიოდი ჰქონდა ზაგრების დინამოს გააღწია ჩემპიონთა ლიგაში. მე გეუბნებით დაახლოებით 2-3 წელიწადში ანდრო მაგალის გააღწია ჩემპიონთა ლიგაში, თუმცა იქ უკვე ჯგუფში ვერაფერი ვერ მოახერხა და სამარცხნო დაასრულა ჯგუფურ ეტაპზე 6 მატჩიდან არც ერთი ქულა და ასე სამარცხნოდ გამოვიდა შესაძლებლობა და მე ვფიქრობ რომ ანალოგიური შედეგი ელის ნუ ამ მაქსიმუმ რაღაც კულა მაქსიმ ერთი მოგება იმის იმას გონდა ძალიან სუსტი იყო წელს საგრების დინამო სმენელი გველოდება ხა მოდით მოვისმენოთ მისი მოსაზრება გისმენთ გამარჯობა გამარჯობა მოგესალმებით ქალბატონო ელენე მივესალმები კახას მოგესალმებით ყურადღებით გისმენთ ხა ჩემპიონთა ლიგის თემასაც შეეხეთ და ეს რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ნათელი გახდება ყველასთვის ჩემპიონთა ლიგის ქვეჯ ჯგუფები როგორ დაკომპლექტდება ცენტრ თქვენ საფეხბურთო კლუბი როსტოვი ახსენეთ. მოგეხსენებათ მან ჯერ ბრიუსელის ანდერლეხტს დაატოვებინა ეს ასპარეზობა და აგერ ახლა გუშინ ამსტერდამის აიაქსით მიაყოლა. მინდა აღნიშნო რომ როსტოვის საფეხბურთო კლუბი რაღაც განსხვავებულ ფეხბურთს თამაშობს სხვა რუსული ძლიერი კლუბებისგან განსხვავებით. ჩვენ ძველ გულშემატკივრებს გვახსოვს, როდესაც საბჭოთა კავშირის დროს
ბუნებას შექონდა გარკვეული პრობლემები თამაშის მასპინძლობასთან დაკავშირებით, საბჭოთა კავშირის სხვადასხვა რესპუბლიკების გუნდები დიდი სიამოვნებით ჩამოდიოდნენ აქ და თამაშებს, საპასუხო თამაშებს, ორი თამაში ჯამში, როცა ირკვეოდა გამარჯვებული, თბილისში დინამოს სტადიონზე ატარებდნენ ხოლმე. არსებობს ინფორმაცია, რომ როსტოვის საფეხბურთო კლუბის სტადიონმა შეიძლება ვერ უპასუხოს იმ სტანდარტებს, რასაც UEFA ითხოვს ჩემპიონთა ლიგის მასპინძელი გუნდების სტადიონებისაგან. აქედან გამომდინარე ასეთი იდეა მომივიდა და ახლა უფრო ორმაგად გამიძლიერა ცნობის მოყვარეობა, თუ რა გუნდები მოხდებიან როსტოვის საფეხბურთო კლუბის ქვეშ გუნდში და იქნებ გარკვეული ინიციატივა გამოგვეჩი და არა მგონია მოსკოვი უფრო ახლოს იყოს როსტოვთან, ვიდრე თბილისი, ამ დიდი განსხვავება იყოს და ასეთი საფეხბურთო კლუბი, რომელმაც და მისმა მეშვეულებმა, რომლებმაც მონდომება არ დააკლეს და მოხდნენ ჩემპიონთა ლიგის ქვეშ გუნდში, მე მგონი იმსახურებს ისეთ გაზონს, ისეთ გულშემატკივარს და ისეთ სტადიონს, როგორიც ჩვენ გვაქვს საბედნიეროდ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, თუმცა ეს არის საკმაოდ საინტერესო წინადადება და ალბათ ამ კითხვაზე პასუხი თავად ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლებმა უნდა გაგცენ. ისინი იქნებიან ჩვენი სტუდიის სტუმრები, შეგიძლიათ მათ დაურეკოთ და იგივე კენჭისყრის შემდეგ ალბათ უფრო ნათელი იქნება საუბარი, რა და როგორ. თუმცა საინტერესო წინადადება მართლაც და კარგი იქნება, ბუნებრივია. კი ბატონო. დღესვე დასახელდება საუკეთესო ფეხბურთელი ფინალისტი სამია: გრიზმანი, რონალდო, ბეილი. ვის სასარგებლო დააფიქსირებთ? სამივე ძალიან მაღალი დონის ფეხბურთელია, თუმცა მე ვფიქრობ, მე არ ვარ მაინცდამაინც კრიშტიანო რონალდოს გულშემატკივარი და ესე გამოყოფა არ შემიძლია, თუმცა უნდა აღიაროთ, რომ ძალიან ძლიერი ფეხბურთელია. რონალდო ბევრად წინ დგას ბუნებრივ ჩემი აზრით თავისთავად, ვიდრე გრიზმანი და ბეილი. ამავდროულად რონალდოს ის პლუსი აქვს, რომ გახდა ევროპის ჩემპიონი და სავარაუდოდ, მე როგორც გონია, ის არის სასწორი, სავარაუდოდ მისგან გადაიხრება და მე ისე მგონია, რომ რონალდო გახდება. თუმცა ბეილი რომ გახდეს ან გრიზმანი, მე არ გამეკვირდება, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მაინც რონალდოსგან გადავიხრები და უფრო დიდ, ასე ვთქვათ, შანსს მას მივაწერე, რომ გახდეს ამ ნომინაციაში გამარჯვებული. მსმენელი გველოდება კახა კლავ, გისმენთ გამარჯობა. ალო, მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩემო ელენე. მოგესალმებით. ახლა გემოცვალე. სამომშვიდობო. გამარჯობათ. მე ვიდა ელენე, მადლობა გადაგიხადო, იცი რა, ჭირო. აი ამ ყილებს ისურშე ხოლმე, რასაც ფეხბურთი გვაყენებს ჩვენა. და არ დამავიწყდეს, რომ დღეს დილაზე განაცხადეთ 22 საათზე და ტელევიზორში თუ იქნება. არ არის სამწუხაროდ ბატონო, ტელეეთერში დიახ. ესე იგი, მოსახლეობას გვიფრთხილდები. ეხლა ჩემო კახა, ვიტა ერთი რამე გითხრა. დიახ. რუსეთის გუნდებიო ფინანსი და ასე შემდეგ. ფინანსი არ თამაშობს ჩემო კახა, მე გამოსილი კაცი ვარ. მოთამაშეთ. აა, ფინანსი არ მითქვია. არა, ჩვენ არ გიცხიათ, მე ვიზახი. ფინანსი არა, უნდა ითამაშოს და ფინანსი თვითონ წამოვა ფეხბურთელებს. აი, ჩემი აზრი ესეთია, თუ ჩიგარი გაქვს, თავმოყარეობა თუ გაქვს და მოყვარული თუ ხარ ხალხისა და ერისა, ამ ვერ წარმოვიდგენ მე მოჭიდავეს რაღაც როგორ დამავიწყდა, ის რო გახდა ჩემპიონი. ხინჩეგაშვილი. ხინჩეგაშვილი. აი, მაგისი გული რო კონდეს 50%-ის ფეხბურთელებს, ჩვენი საქმე აუცილებლად იქნება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ფაქტიურად ეს მსმენელია კლავ კახა, მოდით მას მოусმინოთ. გისმენთ გამარჯობა. გისმენთ. ალო. მოგესალმებით. ესა კალვადონელე, თქვენს თომას ბატონ კახას მე სალმები. მოგესალმებით. დღევანდელ თამაში დინამოს შეიძლება უშვიო, ნუ უკეთესი თამაში აჩვენონ რამდენი ქართული ფეხბურთი როგორც ყველა. ეს ვინა უშვიო, წარმატების შესაძლებელი არ ხაუნდა. და მე მაინტერესებს ახლა შეკითხვა მაკასეთი, აბუჯანიას შესახებ, თვითონ შემილაში ის თამაშზე იყო ლაპარაკი და როგორ გადაწა. აი ეს საკითხი მესამე, ახლა ხარ დამთავრებული ოლიმპიადაზე. ბრაზილიას ყავდა ნეიმარი. და რატომ არ იყო გერმანიის ნაკრებში არც ერთი
სოფიო და ევროპის ჩემპიონატში მონაწილე. მე ჩემი აზრით ვეიფერა ვერ ამნახე თუ არ მეშლება. მადლობთ ყველაზე. დიდი მადლობა, ბძანეთ კახარა, შეიძლება უპასუხო ჩვენს მსმენელებს. რა შეხება ოლიმპიადაზე დასრულებულ ჩემპიონატს, ფაქტობრივად მე ვიცი რომ შემადგენლობას უშუალოდ ხელმძღვანელები წყვეტავენ, ხელმძღვანელობის სამსრომლოს შტაბი და ალბათ ესე გადაწყვეტეს. თუმცა იქ შეიძლება და სხვადასხვა გარემოებებზე ვისაუბროთ, მაგალითად არიან გუნდები, რომლებსაც ძალიან რთული სეზონი აქვთ ხოლმე და ელემენტარულად ისინი ადამიანები არიან და დასვენება უნდა. თუმცა ხო მე არ ვიცი სიმართლე გითხრათ, რის გამო არ იყვნენ თქვა გერმანიის შემადგენლობაში გამორჩეული ფეხბურთელები და ასე თქვა ვარშავები. თუმცა ეს ინდივიდუალური არის, მე ვფიქრობ და ალბათ ესე გადაწყვეტეს უშუალოდ სამწვრთნელო შტაბმა. რა შეიძლება ჩვენი მსმენელი საუბრობდა, ვთქვათ, ჩვენი ოლიმპიელების შემართება უნდა ქონდეთ ფეხბურთელებს. აი ეს ფსიქოლოგიური ფაქტორი განსაკუთრებით ძალიან აქტიური გახდა ოლიმპიადის მიმდინარეობის დღეებში, რომ აი ეს შემართება უნდა ქონდეს ყველგან და ყოველთვის, თუ გინდა მიაღწიო წარმატებას. რამდენიმე კვირის განმავლობაში ტარდებოდა ოლიმპიადა და მართლაც მე ვფიქრობ ყველანი მიჯაჭვულები ვიყავით ტელევიზორებთან და უყურებდით ქართველი ოლიმპიელების გამოსვლას ბრაზილიაში. და არ ვიცი მე, როდესაც ქართველი სპორტსმენი აღწევს გამარჯვებას, ნამდვილად ძალიან დიდი სიხარულეა და ყველა ემოციებით ვართ და რთულია ამ ყველაფრის სცენის გადმოცემა და წარმოვიდგენია რა ხდება უშუალოდ თქვა დარბაზში, როდესაც შენი ქვეყნის სიმნი განშღერდება და ასე ვთქვათ მოქროს მედალი გადმოგეცემა. მე ვერ ვიტყვი რომ ფეხბურთელებს აკლიათ ჟინი და ვთქვათ მონდომება, თუმცა ამ კუთხით გამოსაყოფი არის, მინდა აღვნიშნო ჩვენი რაგბისტები, რომლებიც მართლაც გამორჩეულები არიან და ყოველთვის აი რო იტყვიან გულს და სულს დებენ და არა აქვს მნიშვნელობა მეტოქეს და მოწინააღმდეგეს, რა დონის არ უნდა იყოს, ყოველთვის ნებისმიერ თამაში გამოდიან, მაქსიმუმს დებენ და მართლაც შეინიშნება იმათ თამაში ერთსულოვნება და ასე ვთქვათ ბოლომდე ბრძოლა და ის როიტყვიან შემართება და ფეხბურთელებსაც ვერ დაუკარგავთ, თუმცა როგორც ჩანს აკლიათ და ისევ უფრო მეტი და მეტი უნდა მოვთხოვოთ, რომ ასევე ისეთი შედეგებია ჩვენ და ისეთი შემართებით იყვნენ. თუნდაც გულშემატკივარი ახლა მე მაგალითად რასაც უყურებ, განსაკუთრებით მიმართული არის რაგბზე, როდესაც რაგბის თამაში არის, ყველა ერთი გუნდივითაა შეკრული და ყველა ისე შემართებით არის. მე დარწმუნებული ვარ, მსგავსი იქნება 5 სექტემბერსაც, საკმაოდ კარგია და სასიამოვნო, როდესაც შესარჩევ ეტაპის პირველი მატჩი არის თბილისში, ჩვენს არენაზე ბილეთების გაყიდვა უკვე დაიწყო და იმედია ვთქვათ აი გულშემატკივრის ეს შემართება ფეხბურთელებზეც აისახება და წარმატებით დაიწყება ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, და მე მართლაც მოლოდინი მაქვს იმისა, რომ დადგება მართლაც ის დრო, როდესაც ჩვენი გუნდი ღირსეულ თამაშს აჩვენებს, საინტერესო შეხვედრას ჩაატარებს მთლიანად სეზონზე და მაღალი მიზნებისთვის იბრძოლებს. მე აღარ ვიტყვი, რომ თქვათ აუცილებლად პირველი ადგილისთვის, თუმცა მაღალი მიზნებისთვის იბრძოლებს მე ჯერა და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა ქართულ ხალხს და ბუნებრივად ჩვენ ქართულ ხალხს ჩვენი ერისთვის ყველაფერი კარგი გვინდა. მოდით 21 წლამდელთა ნაკრებზე ვთქვათ, 1 სექტემბერს საქართველოს ნაკრები ესტონეთში გაემგზავრება და ფაქტიურად იწყება ის ციებცხელება, რაც გვაქვს ახალგაზრდებისგან და რასაც ველით უფრო სწორად ახალგაზრდებისგან. ენ ახალგაზრდები, ასე თქვა, ჩვენი მომავალი არის, ახალგაზრული ნაკრები არის ჩვენი მომავალი. ექვსი თამაშებენ ისინი თბილისში. ხორვატებთან დიახ. ახალგაზრული ნაკრები არის ჩვენი მომავალი და ფაქტობრივად ამ ბიჭებს ერთი ნაბიჯი უკლიათ ეროვნულ ნაკრებამდე და მე ვფიქრობ, რომ კარგი თაობა გვესდება, თუმცა ახლა ამ ბიჭებს სწორი მიმართულება უნდა, სწორი ასე თქვა, სწორი გზაზე დაყენება უნდა და ძალიან მეიმედება ბატონი გიორგი გუჩაძეს, საკმაოდ გამოსტილი სპეციალისტი არის და მე მჯერა, რომ ეს ნაკრები
კარგ ფეხბურთში თამაშებს და ბევრ სპორტსმენს მიაწვდის ქვეყნის პირველ ნაკრებშიაც ყველაზე მთავარი არის. გიაგა გუჩაძეს ხელმძღვანელობით ჩვენმა ახალგაზრდულმა ნაკრებმა რამდენიმე შეხვედრა ჩაატარა და ბევრი სასიკეთო ასე ვთქვათ რაღაც შეიძლება აღვნიშნოთ, თუნდაც ის რომ გუნდი თამაშობს საკმაოდ ჩემპიონ ფეხბურთს. შესაძლოა პრობლემები არის და გამოსასწორებელია, თუმცა ამ ყველაფერს ბატონი გია ბუნებრივია უფრო უკეთესად ასე ვთქვათ ბატონმა გია უფრო კარგად იცის რა პრობლემები აქვს ნაკრებს. საკმაოდ საინტერესო ფეხბურთი ითამაშა ჩვენმა ნაკრებმა ზესტაფონში, როდესაც უკრაინის ნაკრებს დაუპირისპირდა. მე არ მინდა ისე ვთქვა, რომ სან მარინოსთან გამარჯვება მართალია სან მარინოა, თუმცა მე აღვნიშნე რამდენიმე წუთის წინ, რომ ძალიან რთულია უკვე ყველასთან გამარჯვება და იო მოგებას ვერავის თემერი ნაკრებ მომეს. სან მარინო იქნება ავსტრიის ნაკრები, ფარერების ნაკრები თუ სხვა ნებისმიერი, რთულია უკვე ასე ვთქვათ მარტივი გამარჯვებები. კარგი თამაში ჩაატარა ჩვენმა ქვეყნის ნაკრებმა იგივე სან მარინოს ნაკრებთან და გავიხსენოთ იგივე შვედეთის ნაკრებთან თამაში, დასანანი მარცხი ვიწვნიათ იქ, არ და შეიძლებოდა მინიმუმ ქულის აღება. მე ვფიქრობ, რომ ცოტა წინსვლა არის, აი ახალგაზრდულ ნაკრებში წინსვლა არის და მე იმედება და ახლო მომავალში ეს ნაკრები კარგ ფეხბურთს აჩვენებს და ისევ გავმეორდები და ვიტყვი, რომ მთავარია ამ ნაკრებმა ფეხბურთელების დიდი რაოდენობა, რაც შეიძლება მეტი რაოდენობა მიაწოდოს ქვეყნის პირველ ნაკრებს. და მთავარია ეს ახალგაზრდები არ დაიკარგნონ და შეინარჩუნონ აი ის სტაბილურობა, რაც დღემდე მოდის. დიახ, ელენე, აი ამ საქმეში მთავარია, რომ სათამაშო პრაქტიკა კონდეს და შენს გუნდში სადაც ირიცხები კონდეს მუდმივი სათამაშო პრაქტიკა. როდესაც გუნდში გენდობიან და ყველაფერი კარგად არის, მე არ მგონია და არ ვფიქრობ, რომ ჩვენებს მაქსიმალური ინფორმაცია აქვთ ფეხბურთელებს და მთავარია ითამაშო, დაანახო, რომ შეხარ ნაკრების ეს ნაკრებში გამოძახების ღირსი და ჩვენები მე არ დაუკარგავ, მე ასე ვფიქრობ და ასე მიმართში. ეხლა ვინც რო გადავხედოთ შემადგენლობას, ფაქტობრივად უძლიერეს შემადგენლობა არის გამოძახებული ახლა ესტონეთთან და ხორვატიის ნაკრებთან სათამაშოდ და მე მჯერა ჩვენი ბიჭების და მენდა წარმატებები ვისურვო უახლოეს შეხვედრებში ჩვენს ახალგაზრდებს. ეროვნული ჩემპიონატის პარალელურად თასის გათამაშებაც დაიწყო და უკვე ცნობილია თქვათ ის გუნდები, ვინც მერვედფინალში განაგრძობენ ასპარეზობას. მათ თბილისის დინამო, სამტრედია, გორის დილა და საჩხერის ჩიხურა დაემატება, ანუ ევროტურნირებზე მონაწილე ქართული კლუბები. ელე, ჩვენ დასაწყისში აღვნიშნეთ, რომ წლემდელი ჩემპიონატი ახალი ფორმატით ტარდება, ჩემპიონატზე უკვე საუბარი, და ასევე ახალი ფორმატით ტარდება თასის გათამაშება. საქართველოში წლებს ტარდება გერმანული მოდელი. ვიცით, რომ გერმანიაში თასი შედგება ერთი მატჩისგან და ერთი თამაში ჩატარება ყველა შეუძლია. შესაძლოა დიდი სხვაობა იყოს მაგალითად გუნდებს შორის, თუმცა ერთი მატჩის ჩატარება არ არის პრობლემა. თან ერთი მატჩი ტარდება მეტოქის სუსტი გუნდის სტადიონზე და იმ გუნდს ნებისმიერ შეუძლია მაგალითად დაამარცხოს, თუნდაც ცოტა ძლიერი გუნდი. ესეთი შედეგები დაფიქსირდა პირველ ტურში. ჩვენ ნახეთ, რომ გადავალოთ თვალი, ნახავთ, რომ 4-მა პირველ ლიგელმა აჯობა უმაღლეს ლიგელს, 4-მა კლუბმა, წარმომადგენლებმა მაგალითად, პირველ ლიგელებმა აჯობეს უმაღლეს ლიგელებს და ეს უკვე ჩვეულებრივი მოვლენა არის. ჩანს, რომ პირველ ლიგაც ძალებს იკრებს, არ არის დიდი სხვაობა. მე მახსოვს კარგად, რომ რამდენიმე წლის წინ ფაქტობრივად უშანსოთ იყვნენ, აი შედარებით რანგით დაბალი გუნდები რა, და ორი თამაში ჯამში ვერანაირი წინააღმდეგობა სულ უწევდნენ უმაღლეს ლიგის წარმომადგენლებს, თუმცა ამ თასის გათამაშებამ ამ ფორმატმა დაგვანახა და ბევრი მოულოდნელობები დაფიქსირდა. მე ვფიქრობ, რომ სენსაციები კიდევ შეიძლება შექმნეს შემდეგ წელს. ანუ შეიძლება იყოს ეს სენსაციები, ხო? კი, იქნება ალბათ. ხე შეიძლება ამ რაოდენობით არა, როგორც პირველ წრეში, მაგრამ 1-2 თუ გამოერია, მე არ გამეკვირდება. აი, კიდევ ეს პირველ წრეში ეს სენსაციები, აი, როგორ
ქართლით მაინც რამ განაპირობა ის რომ თქვა გუნდებს არ აქვთ ეს მობილიზება ბოლომდე და თქვა რაღაც ამ საზაფხულო ყოველას უჭირს ყოველთვის საზაფხულო შესვენების შემდეგ სტაბილურად დაიწყოს ორივე ერთად ეროვნული ჩემპიონატიც და თასის გათამაშებაც რამდენი ფაქტორი შეიძლება ის შესაძლოა აი თქვენ როგორც აღნიშნეთ გუნდი არ არის სასრულო ფორმაში და პირველ ლიგის წარმომადგენელმა მაგალითად აჯობა ან რაღაც არასერიოზული დამოკიდებულება შეიძლება ის ფიქრობს რომ უმაღლეს ლიგის წარმომადგენელია შედარებით ხდება დაბალი რანგის გუნდს და მთელი ძალებით და მთელი სერიოზულობით არ მოეკიდა არის კიდევ ისეთი ფაქტორი რომ შეიძლება არ უნდა მაგალითად რომელიმე უმაღლეს ლიგის კლუბს თასზე ასპარეზობა და აქცენტი აქვს მხოლოდ ჩემპიონატზე გაკეთებული ნუ სხვადასხვა ვერსიები და ვარიანტები არსებობს და თუმცა არის ჩვეულებრივი სპორტული პრინციპი აჯობა ნამდვილად თამაში და გავიდა შემდეგ ეტაპზე მორჩა და გათამდა სხვა ასე ვთქვათ ანუ აი ამ ახალი ფორმატიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას რომ თასის გათამაშებაც მაინც ამ თავარ ინტრიგას ინარჩუნებს რა თქმა უნდა ინარჩუნებს ინტრიგას დიახ და მე ვფიქრობ ამ ფორმატით უფრო საინტერესო არის თასის გათამაშების ჩატარება ერთი თამაში ისე აღვნიშნავ რომ ერთი თამაში შეუძლია შედარებით დაბალი რანგის გუნდს სრული მობილიზება გააკეთოს და მაქსიმალური ბრძოლა გაუმართოს თუნდაც უმაღლეს ლიგის მოწინავე გუნდებს და იმ ერთ თამაში ყველაფერი ხდება მოდით ფაქტურად გადაცემის დასრულებამდე ძალიან ცოტა რჩება და მორიგი ტურის ერთგვარ არი მიმოხილვა გავაკეთო ჩუქურა ცხინვალი. ელე ჩუქურა ცხინვალი ასპარეზობს თეთრ ჯგუფში და იქ ფაქტობრივად გამოკვეთილი არის მე ესე ფიქრობ მოწინავე გუნდებზე ვინ დამკვიდრდნენ უკვე და ქვედანაწილში ვინ არიან დინამო ჩიხურა გადაწყვეტილია რომ იბრძოლებენ მაღალი მიზნებისთვის და ეს გუნდები, რომლებიც თქვენ ახლა აღნიშნეთ, შუქურა ცხინვალი. დიახ, მე ვფიქრობ, მაინც იბრძოლებენ და იბრძოლებენ აი ადგილის შესანარჩუნებლად. რა თქმა უნდა, ორივე გუნდისთვის მნიშვნელოვანი შეხვედრა და პრინციპული და აქედან გამომდინარე ძნელია, რომელიმე გუნდზე თქვა ფსონის გაკეთება, ან თუნდაც აღნიშნა რომ თქვა აუცილებლად მოიგებს მასპინძელი გუნდი, თუმცა გარკვეული უპირატესობა აქვს შუქურას და მე ვფიქრობ შედარებით ცოტა უკეთეს მდგომარეობაშია ვიდრე მისი მეტოქე. აი ამ ტურში ისვენებს თბილისის დინამო და თუნდაც ამ ფაქტორიდან გამომდინარე რომ ჩიხურა და დინამო იბრძოლებენ, ალბათ საკმაოდ საინტერესო იქნება ტორპედოსა და ჩიხურას დაპირისპირება. ამ ჯგუფში ტორპედო მესამე ადგილზეა და მიუხედავად იმისა რომ ორი ქულა აქვს, მაინც აი ტორპედოსგან ელენე ცოტა ბევრს მოულოდი თან სეზონის წინ საკმაოდ გაძლიერდა გუნდი. დიდი ამბიციები აქვს და ქუთაისურ კლუბს აქვს იმის რესურსი რომ მოუმატოს. თუმცა ეს პირველი ორი შეხვედრა, რომელიც ტორპედომ ჩაატარა, ორი ქულა იყო შეხვედრაში და მე ვფიქრობ, რომ ძალიან დაბალი მაჩვენებელი არის და მომავალში უნდა მოუმატოს თუ უნდა რომ მე ვერ ვიტყვი რომ პირველი ადგილისთვის იბრძოლოს, თუმცა საპრიზო სამეულისთვის აქვს შანსი რომ ქუთაისის ტორპედოს ლოკომოტივი გორია. ამ შემთხვევაში თანაბარი დონის გუნდები არიან ლოკომოტივის და გურიას და რთული შეხვედრა იქნება ბუნებრივია. ფოთის კოლხეთის საბურთალო. ესეც ერთგვარად თქვენი კლუბი საბურთალო. ну колхетма საკმაოდ ყველასთვის ბევრისთვის მოულოდნელად ყველასთვის არა შემა ბევრისთვის მოულოდნელად კოლხეთმა ძალიან წარმატებულად დაიწყო გარდამავალი ჩემპიონატი და მოწინავე პოზიციებზე იმყოფება და ასე დროს ისიც რა არის ელენე რაც უფრო მაღლა არის გუნდი შესაძლოა ის არ ქონდეს ესეთი გამოსლება თუმცა უფრო მეტი შემართება აქვს და უფრო მეტი молодინი აქვს იმის რომ კიდე უფრო დიდ წარმატებას მიაღწევს. თან ფოჩი არ იქნება ახლა ჩვენი გუნდისთვის იოლი მატჩი.
მაინც რეგიონი არის, საკმაოდ რეგიონში ჩვენ ვიცით რომ გულშემატკივრები ცოტა აგრესიულებიც არიან ხოლმე ხანდახან, უფრო დიდი დასწრება არის და ეს ფაქტორიც ალბათ დაეხმარება მას მიზნებს. ჩვენ გუნდს ფოჩი ძალიან რთული შეხვედრა ელის, თუმცა მე ვისურვებდი რომ ამ შემთხვევაში გამარჯვება საბურთალოს დარჩება. თქვენ აღნიშნეთ რომ იგივე სიონის თამაში იყო თქვენთვის და შედეგები კი ბატონო რაც დაფიქსირდა დილასთან მატჩში ყოველთვის პრინციპულია სიონი დილას დაპირისპირება. თან ეს მატჩი გამართება გორში, ხო? დიახ. დიახ და ზიტრა არის სამი მატჩი თუ მიჯერებთ, რომელიც სიონმა გამართა ჩემპიონატში ძალიან რთულია, რადგანაც მიჯერც აქვს ყველა შეხვედრა, უბრალოდ თასზე გამოასწორა გუნდმა შედარებით, ასე ვთქვათ, განწყობა და მოიგო თასის შეხვედრაში. ამ შემთხვევაში მე მაინც უპირატესობას გორის დილას მივანიჭებ, რადგანაც ამ ეტაპზე, მე ვფიქრობ, ამ ეტაპზე გორილი ფეხბურთელები უფრო უკეთ არიან მოზრდებული, ვიდრე ბონისელები და მე ვფიქრობ, რომ გარკვეული უპირატესობა აქვს გორის დილას. ამ ჯგუფის ლიდერი ბათუმის დინამო ითამაშებს ზუგდიდთან. აი ბათუმის დინამოც ისევე როგორც მაგალითად ფოთის კონხეთი წარმატებული სტარტი გამოუვიდა ორივეს და ბათუმის დინამო უფრო დიდი გამოცდილება აქვს, ტრადიციული გუნდი არის. მე ვფიქრობ, რომ ბათუმის დინამო წელს ასე ვთქვათ, ერთ-ერთი გამორჩეული იქნება და საკმაოდ რთული იქნება ამ გუნდის დამარცხება, რადგანაც კარგი მწვრთნელი ყავს ახალგაზრდა სპეციალისტი და შეკრული კოლექტივია და მე არ გამოვრიცხავ, რომ ბათუმის დინამო მაღალი მიზნებისთვის იბრძოლებს. მე მაღალი მიზნებს მეგულისხმობ პირველი მეორე ადგილებისთვის. მადლობა, წარმატებები. კახამგელაძე იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე კი უკვე ჩვენს მსმენელს მომავალ შეხვედრამდე ვემშვიდობები. მადლობთ. ესტაფეტა. სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში. ყოველ საღამოს 8:00 საათზე.